ადამიანებს, ისტორიულ და ძირძველ ბოლნისის ეპარქიას, ჩვენს მრევლს, მთლიანად ჩვენს ძვირფას მოსახლეობას, მინდა მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი. მინდა გისურვოთ ბედნიერება, სიხარული, მშვიდობა, ღვთისწყალობა უპირველეს ყოვლისა. ყოველი ახალი წელი სიახლესთან და იმედთან არის დაკავშირებული და შევთხოვ უფალს, რომ ყოველი თქვენი სათხოვარი, ყოველი თქვენი კეთილი სურვილი ასრულებულიყოს 2016 წელში. ყველაზე ხშირად ამ დღეებში ისმის სურვილი ბედნიერებისა, მაინც რა არის ბედნიერება? ბედნიერება ეს არის უპირველეს ყოვლისა სიცოცხლე სარწმუნოებით, სიყვარულითა და სიკეთით. როდესაც ადამიანი ამ წესით ცხოვრობს, გაცემული სიყვარული და სიკეთე მას ასმაგად უბრუნდება უკან. ასე რომ თუ გვინდა რომ ჩვენ ბედნიერები ვიყოთ ამ ქვეყანაზე, ვიცხოვროთ სწორედ ამ წესით, უფლის სარწმუნოებით, ღვთისა და მოყვასის სიყვარულით და ყოველდღიური სიკეთის ასრულებით და მაშინ ჩვენ ჭეშმარიტად ბედნიერები ვიქნებით. იმედი ნუ მოგიშალოთ ღმერთმა, მრავალ ბედნიერ შობა ახალ წელს დასწრებოდეთ და ყოველმა ქრისტიანმა მსგავსად ბეთლემის წმინდა ანგელოზებისა უფალს დიდება მიუძღვნათ, დიდება მაღალთა შინა ღმერთსა, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. ღმერთმა მრავალს დაგასწროთ, იხარეთ ორსავ სოფელსა შინა. ამინ.